ეს იყო მენტალური შეკრება, ანუ ხასიათის გამოცდის შეკრება, გვინდა და გვენახა თქვა. Раз და როგორ ზემოქმედებს თქო და არანორმალური დატვირთები ხასიათზე, ანუ ის დატვირთვა რომელსაც ფიზიკა ვეღარ უძლებს და თენად მენტალური ნაწილი მუშაობს და იდეა ეკუთვნის იუბა მაისურაძეს. Სულ ამბობდა რომ აი მოდი შეიძლება გავაკეთოთ, შეიძლება ამის დაგეგმა, შეიძლება ამის დაგეგმა და ერთხელაც დაუჯექით და დაუგეგმეთ ესეთი შეკრება. თავდაცვის სამინისტროსთან თავდაცვის სამინისტროსთან მათი დახმარებით და შეკრებამ ჩაიარა 8-დან 11 იანვრის ჩათვლით. ეს შეკრება მიზნად ისახავდა იმას, რომ მოთამაშეები გამოგვეცადა დიდი დატვირთვების დროს თუ რამდენად გაუძლებდნენ მენტალურად. ანუ ჩვენ გვინდოდა მოთამაშეები გამოგვეცადა იმაში თუ რამდენი შეუძლიათ იმის შემდეგ, როდესაც მოთამაშეები თვლიან, რომ მათ მეტი აღარ შეუძლიათ და მეტი რესურსი არ აქვს. აღმოჩნდა, რომ ძალიან ბევრი შეუძლიათ. კიდევ ამ შეკრებას დადებითი მხარე რაც იყო, ეს შეკრება მარტო არ ისახავდა მიზნად იმას, რომ მოთამაშეები მაქსიმალურად დაგვეტვირთა და მარტო იმათი ვთქვათ ფიზიკური კონდიციების შესაძლებლობები გაგვეგო. შეკრება კარგად იყო დაგეგმილი ინსტრუქტორების მიერ. ანუ ჩვენ გამოცადეთ მოთამაშეების არა მარტო ფიზიკური კონდიციები, არამედ შერჩეული იყო ისეთი დავალებები, სადაც მოთამაშეები, როდესაც ძალიან დაღლილები იყვნენ, მათ უწევდათ აზროვნება. ანუ იყვნენ გუნდებად დაყოფილი მოთამაშეები და ჰქონდათ დავალებები თითოეულ გუნდს. ამავდროულად ისინი ერთმანეთს ეჯიბრებოდნენ, სადაც თითოეულ გუნდს უწევდა ფიქრი იმაზე, თუ რა ტაქტიკა აერჩია, რომ მოიგო ეს შეჯიბრი. პლუს ისიც იყო, რომ ვინც დაამთავრებდა, შეეძლო სხვას მიხმარებოდა და ეგეც ძალიან კარგი იყო ის, რომ ნახეთ ჩვენი მოთამაშეები თუ როგორც დაამთავრეს მათმა თავის საქმე, ეს მაშინვე გასწიეს თანაგუნდელებისკენ, რომ დახმარებოდნენ და შეემსუბუქებინათ მისთვის ეს დავალება. ერთი სიუჟეტი გაკეთდა, ეხა მეორე კეთდება, მაგრამ ეს ყველაფერი ვერ ასახავს იმას, ნუ რა ჯოჯოხეთში მოუწიათ ამათ ოფნა. მე მედაზურაც რო ვიყავ, იქნებ ჩვენც რაღაცა ნაწილი გავიეთ გიორგი მანდარეთმა, ჩვენ აფიქრებდნენ 100%-იანი ის დაფარა, ჯეფერმეთაც იყო, მთელი ეს მომზადება და მთელი ეს მომზადება გაიარა და რო უყურებდით, აი ჩვენ თუნდაც არ გვეგონა, რომ გვეგონა, რომ დაიხოცნენ, მაგრამ მე უცებ ფეხბურთის ბურთით რეგბი ათამაშეს, აღმოჩნდა, რომ კიდე უამრავი ენერგია არის დარჩენილი ამ თითქოს და აბსოლუტურად დაცულ ადამიანებში. რომ არ გაეჩერებინათ ალბათ კიდევ 1-2 საათი ვითამაშებდნენ. ის დღე ითამაშებდნენ და ძალიან ის იყო, რომ ზუსტად ის გააკეთეს ამ ჩვენმა ინსტრუქტორებმა, რაც ჭირდებოდა და ჩვენ თვითონაც დაგვანახეს თუ რამდენად მეტის კეთება შეგვიძლია. ძალიან სასიამოვნოა ეგეთ პროფესიონალებთან მუშაობა, იმიტომ რომ ყველაფერი შეხედავდნენ თუ არა იცოდნენ, შენ გააკეთე ჯანი დარჩენილი თუ სიმულანტო. ან თუ მართლა გამოგეცავა ყველაფერი. გაჩერებდნენ მაშინ. რამდენად მიეხმარება ეს მოთამაშეების მოედანზე და რამდენად გაუმჯობესებს მათ სარაგბოუნარებს, სარაგბოუნარებს ვერ გაუმჯობესებს, მაგრამ მიეხმარება იმაში, რომ ზუსტად ეწოდინება, რომ როდესაც მოეჩვენება, რომ აი აღარ შეუძლია, იცის, რომ კიდე ბევრად მეტი შეუძლია და თავს ძალას უფრო ადვილად დააგმას. მეორე არის, რომ აი რა უნდა შეხვდეს ესეთი სირთულის რაგბის მოედანზე, რომ იმ სირთულეს გაუტოლდეს, რაც იმ სამ დღეში ჰქონდა. არაფერი ალბათ. ერთადერთი რასაც დავამატებდი არის ის, რომ ეს კიდევ მიეხმარებათ იმაში, რომ აი მაქსიმალურად დაღლილები რო იქნებიან გადაწყვეტილების მიღებაში და ეხმარებათ ეს ძალიან, ანუ თვითონ შერჩეული იყო როგორც გვარჯიშები ისეთი, რომ აი დაღლილზე ფაქტიურად აი რესურს გამოცდილზე უწევდათ გადაწყვეტილების მიღება და მათ ეს კარგად მოახერხეს და ამის პრაქტიკა უკვე არის. ანუ პლუს ის, რომ შენ გუნდოს თუ აღარ შეულია, რომ აბა წავედით და იმის მაგივრად შენ დაიხარჯო და ისიც აიძულო რომ დაიხარჯოს ბოლომდე. ეგ ძალიან დადებითი მხარე დაგვანახა მაგ შეკრებამ კიდევ ის, რომ აი თვითონ მოთამაშე, რომელიც თვითონ ფიქრობდა რომ აღარ შეეძლო, თავისთანა გუნდელს ამხნევებდა და ერთმანეთის გამხნევება იყო და გვერდით გომა იყო, რაც ჩემი აზრით ერთ-ერთი უმთავრესი ფაქტორია ის, რომ ამ შეკრებამ წარმატებით ჩაიარა და ჩვენმა მოთამაშეებმა კარგად გაართვეს ყველაფერს თავი. დღეს დასრულდა თქვენი სამდღიანი მომზადება, თქვენ შეძელით, წარმატებას გისურვებთ. ეს შეკრება პირველ რიგში დამეხმარება რაგვის მოედანზე, ერთი რომ უფრო მეც გავაკეთებ, რაც შემიძლია და რაც არ შემიძლია, დაღლობის შემთხვევაში უფრო კრიტიკულ მომენტებში უფრო მეტ თავდადებას გამოვიჩენ,
და აღარ ვიფიქრებ დაგლებობაზე, ვიფიქრებ უფრო სათამაშო გეგმაზე და ანგარიშის წაყვანაზე. ეს მენტალური შეკრება იყო ერთ-ერთი მოსამზადებელი ეტაპი მსოფლიო ალაფაზე გამოსვლისთვის. მაისში ჩვენ გვიწევს მსოფლიო ალაფაზე მონაწილეობა, მაისამდე დაგეგმილი გვაქვს ჩვენ მოსამზადებელი ეტაპი, რომელიც მოიცავს სამ შეკრებას. თებერვალში გვაქვს მოკლე შეკრება და მარტში და აპრილში. პლუს ამას მოლაპარაკებები მიმდინარეობს ევროპის წამყვან კლუბებთან, რომ ვითამაშოთ სპარინგ მატჩი მათთან, რაც ჩვენ შეგვიძლია გამოცდილებას და უკეთესად წავდგებით მერე ალაფაზე. ალაფა არის ძალიან დამღლელი და ფსიქოლოგიურად და მენტალურად ძალიან გამომფიტველი ტურნირი, სადაც ასპარეზობს 8 შენი დონის გუნდი. ჩვენი დონის გუნდი, ვთქვათ, უკეთესად რო ვთქვათ. ეხლა ჩვენი ჯგუფის გუნდები რო ჩამოთვალოთ, ეს არის ურუგვაი, თუ იმენ არიცის რა არის ურუგვაის ახალგაზრდული ნაკრები, ვეთქვი რომ წინა წლის ალაფის მომგებს იაპონიას ურუგვაი პირველი თამაში ჯგუფში მოუგო. მეორე თამაში არის ფიჯი. ფიჯი ასპარეზობდა მსოფლიო ჩემპიონატზე იმ 12 საუკეთესო გუნდში, სადაც ჩვენ მოხვედრას ვცდილობთ და იქიდან გამოვარდნილი გუნდია. მესამე არის მასპინძელი პორტუგალია, რომელიც ჩვენ დავამარცხეთ ფინალში. თუმცა ეს არაფერს არ ნიშნავს მაინც და მაინცდან ყველამ ვიცით რომ პორტუგალიელები სარაგბო ერი არის, მებრძოლი და ხასიათიანი გუნდია. ამიტომ გვექნება სამი რთული თამაში ძალიან. ნუ ჩვენი მიზნები არის კარგი თამაშის ჩვენება, ღირსეული გამოსვლა, ყველაფრის გაკეთება იმისთვის რომ ეს ტურნირი მოვიგოთ და მიუხედავად ყველანაირი წნეხისა ჩვენი გუნდურობის ერთობის და სიმშვიდის შენარჩუნება.